ქვესადურ სოლოლაკში გეგმიურ პროფილაქტიკურ სამუშაოების გამო დღეს 11-დან 15 საათამდე მთაწმინდისა და კრწანისის რაიონების ნაწილს ელექტრომომარაგება შეეზღუდება. შეზღუდვა შეეხება დიუმას, აბესაძის, დადიანის, ლერმონტოვისა და საიათნოვას ქუჩების მცხოვრებლებს. დღესვე 11-დან 17 საათამდე ჩუღურეთის რაიონში ელექტროენერგიის მიწოდება შეუწყდება ლარეხის, ნათობის, ჩეჩელაშვილის, ჩუბინაშვილის და გოგოლის ქუჩების მოსახლეობას, ასევე აგრარული უნივერსიტეტის დასახლების და აღმაშენებლის 12 კილომეტრის მცხოვრებლებს. 4 ივლისს კი ქვესადგურ დიღომში და სამუშაოების გამო 11-დან 12 საათამდე შეზღუდვა შეეხება დიღმის მესამე, მეოთხე და მეხუთე კვარტალს. სარემონტო სამუშაოების დასრულების შემდეგ აბონენტებს ელექტრომომარაგება აღუდგებათ.